რეჟისორი ნიკოლოზ ხომასურიძე, ნიკა დიალოგშიდობისა მაგამისათვის. შენ საზოგადოებამ განსაკუთრებით გაგიცნო 6 თვეზე ფილმით, საოცარი ფილმი, რომელიც აჩვენე კინოდარბაზებში, ყველამ ნახა და რაღაც დიდი გამოხმარება მოყვა და აი ახლა უკვე მუშაობ სცენარზე ჯერჯერობით და იმედია მალე ფილმზე დაიწყებ მუშაობას, რომელიც ეხება მამა გაბრიელს. რომელიც ყველამ იცის, ყველას უყვარს და არა მარტო საქართველოში, მე ახლა დაუბრუნდი უცხოეთ და რამდენიმე ქვეყანაში ვიყავი და გარდა იმისა რომ ნახე, მათ შორის ცოტა ხნის წმინდა მიწაზე ვიყავი, აი შევდივარ უცხო ქვეყნის ტაძრებში და ვხდები მამაგაბრიელის ხატი. მოდიან ხალხი, რომელიც გვესაუბრებიან, ახლა აეროპორტში ხვდებით ხატწერები, რომლებიც მოდიან. მოკლედ, მამაგაბრიელი იცის ყველამ და დიდ პატივს მიაგებენ და თან ის შემთხვევა, როცა ცოცხლად ადამიანები არიან, თვითონ და მამაგაბრიელს. მოდი გითხარი იდეა საიდან წამოვიდა, როდის გაჩნდა და რა ეტაპზეა ახლა ეს პროექტი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მე თქვენ აი ამ განახლებულ სტუდიაში თან პირველად ვარ და გილოცავთ კიდევაც ამ სიტუაციას და ძალიან ლამაზად არის მოწყობილი. მადლობა მოწვევისთვის და რეჟისორისგან შეფასება კარგია. განსაკუთრებით ამ თემაზე ღირსი მამა გაბრიელი არის ჩემთვის ერთთან პროდუქტორ შევისწავლეთ ეს მისი ცხოვრება და მოღვაწეობა. სასწაული პიროვნება არის, სასწაული მოღვაწე არის და ძალიან მნიშვნელოვანია მისი ცხოვრების ფართო წარმოჩენა. შეიძლება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე პასუხის გებლობა არის, როდესაც ბევრი, ანუ მე არ მქონია შეხება ჩვენ მაშინ არ ვიყავი, პატარები ვიყავით ფაქტიურად, უკვე რო გარდაიცვალა და ბევრი ადამიანია, ვინც მოესწრო და ეს მათთან გავდივართ ბევრ საკითხს. აჭერისან მამარევაზი, მამა კირიონი, მამარევაზი, მეუფე დანიელი. ქინიქებიან ალბათ მონაწილეები. კონსულტანტები. აი კონსულტანტები არიან, კი, რომლებიც თავის ისტორიებს ყვებიან და ასევე ხაზი არის, ასე სასულიერო ხაზი, რომელიც ახლა მე ბევრად ნაკლებად ვიცი ვიდრე მათ, რომელიც აუცილებლად კალამაზად უნდა იყოს. მამა გაბრიელის როგორ სასულიერო მოღვაწეს. კი და აი ესე ახლა მუშავდება, ნახოთ როგორ წარიმართება, გვაქვს რაღაც მოლაპარაკებებიც და იმედია მალე დავასრულებთ სცენარის უკვე სამუშაო ვერსიას, როგორც და უკვე შეგვეძლება მსახიობთა მიღების დაწყება და აი გვინდა რომ ესეთი იდეა არის რომ 26 აგვისტო არის მამა გაბრიელის დაბადების დღე და აი ამ სამი თვის მანძილზე ეს ფინანსური ტექნიკური საკითხები მოვაგვაროთ რომ შევძლოთ ფილმის გადაღების დაწყება რომელიც ვფიქრობ ან მისიას თქვათ ახლიდან დაბადებაც შეიძლება იყოს. იდეა საიდან გაჩნდა ნიკა ამის? აი როგორ დიატო მოგინდა, რამ გიბიძგა, ვინ შემოგთავაზა, როგორ მოხდა? იდეა მე არ მქონია და აი როგორ ძალიან საინტერესოა მისი აი ეს ჩვენი სვლელობა არის გზა, რომელიც ჩავიფიქრეთ, კი, აუცილებლად უნდა მოუყვეს და იდეაზე საუბრობთ. ზურაბაკურაძე, როდესაც გარდაიცვალა, აი ყოველას ასე თქვა გული რო ჩაგწყვი და იქ მისი დაკრძალვის შემდეგ რაღაც ბიჭებს შევიკრიბეთ და როდესაც დავასრულეთ ჩვენი შეკრება, იქ მისი ერთ-ერთი მეგობარი და მასთან ერთადაც სასიმღერო მოღვაწეობა დაიწყო ზურამ, სხვა ანსამბლით არიალი და ერთ-ერთი მისი წევრი მიშა ბასილაძე და მიშა მოდის ჩემთან და მეუბნება რომ ნიკოლოზთან ვეფთიმებ ნახე ძალიან მაგარი არის და აუცილებლად იქნება ვიფიქრო რომ გადაიღო ფილმი მამა გაბრიელზე. ეს თი იყო ჩემთვის რაღაც გზავნილი ვით იყო, დავფიქრდი, გავიაზრე და ეს იყო 26 ივნისი. და როდესაც მკითხე რომ მეთქი ის საიდან არის, ანუ შენ შეგიძლია რომ გადაიღო, აუცილებლად უნდა გადაიღო, მეც რაღაცეები ვიცი, ჩავერთვები და ყველანაირად რაც შემეძლო მოგეხმარები და მე დიდი მადლობა მიშა რომ ესე ფიქრობ და ეს მე ესე დავიშალეთ ასე ვთქვათ. მე ჩვენ ახლა გადავიღეთ ძალიან კარგი დოკუმენტ, მხატვრული დოკუმენტური ფილმი არის მგზავრი წერილებით ამერიკის და ევროპის საკვირაო სკოლებზე, ქართულ საკვირაო სკოლებზე, სადაც ბავშვებს ასწავლიან და უდიდეს საქმეს გადიან იქ მოღვაწე პედაგოგები, მშობლები და სასულიერო პირები და ერთ-ერთი არის მანანა ხორბალაძე, რომელიც ანტვერპენში ქართული სკოლა არის, მე ჩვენ დავბრუნდებით ის ქვია უკარგეს ხალხი და მაშინ მანანას არ ვიცნობდი პირადად ეს და ეს ხდება მეორე დღეს 27 ივნისს და 27 ივნისს მანანამ წერს ფეისბუქზე რომ ნიკოლოზ იქნებ გეფიქრა მამა გაბრიელის ფილმის შესახებ რომ გადაიღო და მე პირველი ჩემი კითხვა მანანასთვის იყო რომ მანანა მიშა ბასილაძე სხვა არის მანანა არ ვიცი ვინ არის მიშა და არა ხო პირველი მეორე და
იდეის ჩაწოდებას თუ შეიძლება ასე. აი ესეთი იყო, ეხა ეს რო ყოფილიყო სიტყვაზე რამდენიმე თვის მე, უკვე ჩაულებრივი მომენტია და მამა გაბრიელი იყო, მანანა იყო, მამა გაბრიელის სულიერი შვილი, ძალიან ბევრი ამბავი არის მანასთან დაკავშირებული, ძალიან რთული ოპერაციები გადაიტანა, ძლიერ უდიდეს საქმეს აკეთებს. მე ჩარგალში დაკვეტიჟეს ვაჟაობაზე და იქ რუსთან შაიშმელაშვილი ჩვენ მეგობარი, ვინც დაკვეტიჟა და რუსთანი უცებ არაფრიდან გამომდინარე, სუფრაზე ერთად შეგვარდა და უცებ იყვის მამა გაბრიელი ჩემს გამორჩეული წმინდანია და მეთქე რა საიდან არაფრიდან და ეს უკვე ჩავთვალე რომ კონკრეტული გზავნილებია რომ რაღაც ჩვენი გზა გვაქვს შესასრულებელი და აი იქიდან დავიწყე უკვე და იმის შემდეგ ყოველ დღე არის ან ტაძარში შევდივარ აი პირველი მამა გაბრიელის ხატი აქვს Facebook-ს გახსნი პირველი სამოდის ადამიანები უცებ მოულოდნელად იწყებენ საუბარს და მივხვდი რომ რაღაც უკვე რაღაც დრო არის რომელიც მნიშვნელოვანია და მე უფე დანიელსაც მოუყევი ეს ისტორიის შესახებ და ისეთი მითხრა რომ შენ შეგიძლია ნამდვილად დღეს ქართულ რეჟისორებში ეს ფილმი გადაიღო და რაღაც გამოგარჩიასავითო რა მამა გაბრიელი აი სიყვარულე რაზეც თქვენ საუბრობთ პატივისცემა მამა გაბრიელის მიმართ იყო მანამდე ჯერ კიდევ ვიდრე მამა გაბრიელი წმინდანად შეიძლება და საყოველთაო იყო მამა გაბრიელის მიმართ აყვანისება აი ჩვენ ეხლა ნახულობდით უყურებდით კადრებს მამა გაბრიელის გზამოეწყო ასე თქვენი თავსდობით და ამაზეც რომ გითხრათ რამდენიმე სიტყვით რა პერიოდში მოეწყო ეს გზა და აი ამ სრულობიდან რას გაიხსენებთ ძალიან როგორ იყო როდესაც განსაკუთრებით ასეთ ისტორიულ პიროვნებებზე აკეთებ ფილმს შენც უნდა არ მხოლოდ მსახიობები შენც როგორც რეჟისორმა პროდიუსერმა როგორც ამ ფილმის შემქმნელმა რაღაც გზა უნდა გაიარო რაღაცნაირად უფრო მეტად შეიგზნო რა თქმა უნდა ეს ძალიან რთულია ასეთი მოღვაწის შემთხვევაში მაგრამ პირველი ეს მოვიფიქრე რომ ანუ მისი ის სადაც ცხოვრობდა და სიმბოლურად ავიღეთ წმინდა ბარბარეს ტაძარი სადაც ის პირველად შევიდა პირველად შეისნო ღმერთი ასე ვთქვათ როდესაც იქ შევიდა და მეკი იქიდან პირველი მონასტერი სადაც ის ფეხით მივიდა 12 წლის იყო არა სამთავროს დედათა მონასტერი სამთავროში და ძალიან სიმბოლურიც არის ხო სადაც ასევე გარდაიცვალა და ბოლო მისი განსასვენებელია ესა დაახლოებით 35 კილომეტრიანი გზა და გვინდოდა რომ ეს გამეარა რა რა ჩვენ რამდენიმე მეგობარს შევიკრიბეთ რომ ჩვენთვის ესე ჩუმად გავიაროთ რომ არავინ არ იცოდეს ჩვენ რო ესე მივდივართ და როდესაც მივედით წმინდა ბარბარეს ტაძარში იქ ჩემი მეგობარი იყო ცოტა ადრე მივიდა რამაზ ბექაური და რამაზი გაიცნო მოძღვარი მამა გურამ ჭაღელაშვილი და მოძღვარი ბარბარეს ტაძარში წინა მოძღვარი და როდესაც მე მეც გავიცანი მოუყევით ეს ისტორია აი შევიდა მამა გურამი რა შენობა საკურთხეველში არ გვერდზე პატარა შენობა იყო და იქიდან გამოდის ამ მამა გაბრიელის ამ ხატით რომელიც გადმოგცა და როგორი განცდა მქონდა იცი ვიჭებო სად მიდიხარ ჩემ გარეშე რა თითქოს აი მამა გაბრიელი შემოგვიერთდა და რო წავედით ამ გზაზე მე რამდენიმე მეგობარი გზაში შემოგვიერთდა და როდესაც ესე ისეთი პატარ-პატარა ლამაზი სასწაულები მოხდა რომ მე ფილმის მე მოუყვები იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და აშკარად ვირწმუნეთ რომ ნამდვილად ჩვენთან არის რა და ის გზა რომელსაც ესე გავდივართ ძალიან მნიშვნელოვანია და ეს კიდე უფრო მეტად დააჯერებს განამტკიცებს ადამიანებს რა იმ მართალ საქმეში რაც მამა გაბრიელმა თავისი მოღვაწეობით დაადასტურა და ჩვენ ახლა გვაქვს 4 შაბათს როგორ იყო იცი როდესაც ჩავიდა სამთავროში იქიდან შემდეგ დედათა მონასტერი იყო დააპურეს ასე ვთქვათ მიიღეს უმასპინძლეს და შემდეგ უთხრეს რომ თან საკმაო კომენდანტი საათი იყო იმ პერიოდში და სამ დღეზე მეტი ხანი არ შეიძლებოდა გაჩერება და თან დედათა მონასტრიდან უთხრეს სვეტიცხოვლში წასულიყო და სვეტიცხოვლში რომ მივიდა იქ არ გააღო კარები, ანუ არ დააგაკუნა, იმიტომ რომ გვიანი იყო უკვე და დილით სვეტიცხოვლის მოძღვარი იყო მაშინ პარტენ აქციაური და როდესაც გააღეს კარები, ნახეს ბავშვ ძინა ძაღლებთან ერთად, რომელიც გაათხეს იქ ძაღლებმა და მიიღეს მერე და შემდეგი გზა ეხა გვექნება 4 შაბათს ან 5 შაბათს გვეგმავთ. დღეს გადავწყვეთ, სამთავროდან უნდა ჩავიდეთ სვეტიცხოვლში და შემდეგ შიომღვიმეში. შიომღვიმეშიც იყო რამდენიმე დღე და შიომღვიმიდან წავიდა ზედაზენზე. წარმოიდგინე, ანუ ეს ბავშვი რა გზებს აკეთებს, აი რა გადიოდეთ. თან როგორ მარტო მოძრაობს და მე ზედაზენიდან მე თბილისში ჩავიდო, მე ბეთანიაზე ვგეგმავთ და აი ესე ნელ-ნელა თან ფილმის
ეხა ვიწყებთ ხარდაჭერის კამპანიას, ნებისმიერ შეუძლია შემოგვიერთდეს, როგორც ექვთიმე შევქმენით ეს სახალხო ხარდაჭერით, ისე გვინდა რომ მამა გაბრიელის ეს შეიქმნას და ვიწყებთ რა მოლაპარაკებებსაც და ეს ჩვენ გვერდი გაქვთ ხომ სოციალურ ქსელში, სადაც უფრო მეტი დეტალი შეიძლება მამა გაბრიელის ფილმი ესე და გაიცნოს მეტ დეტალს დაინტერესებს. მადლობა ნიკოლოზ, ეს იყო დასაწყისი საუბრის და ერთმანეთ იმედია სიახლეები მეტი იქნება და მეტი სათქმელი გვექნება. დიდი შემოვნებით თქვენთან ერთად, მადლობა ესე ხარდაჭერის. დიდი მადლობა კინორეჟისორი ნიკოლოზ ხომასურიძე საუბრობდა სტუდიაში.